შეწყდეს პროფკავშირების დევნა პროფკავშირების ძალა ერთობაში ამ შინაარსის ტრანსპარანტებით დღეს ბათუმის მუნიციპალური ავტობუსების მძღოლებმა ავტოტრანსპორტის შენობის წინ გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. მძღოლები საათობრივი ანაზღაურების 50 თეთრით გაზრდას მოითხოვენ. აქციის მიმდინარეობის პარალელურად ადგილზე საპატრულო პოლიციის და სამედიცინო დახმარების რამდენიმე ჯგუფიც იყო მობილიზებული. ჩვენი ერთადერთი და ძირითადი მოთხოვნა იყო ხელფასების მომატება, რაც დაგვირდა, რაზეც ხელშეკრულება არის შედგენილი, ხელმოწერილი და არ შესრულდა. მძღოლები თუ არ დაგმაყოფილდა, არის ვადები კანონის მიხედვით 21 დღე თუ 22 დღე და მას შემდეგ ალბათ გავიფიცებით, ალბათ კი არა, აუცილებლად გავიფიცებით. ვართ პროფკავშირის წევრები და კი არ გმართავს არავინ. ჩვენ ვითხოვთ და ვასრულებთ ჩვენ საქმიანობას. მე ვარ რეგიონის პროფკავშირის თავმჯდომარის თანაშემწე ტრანსპორტსა და მეგზევეებში. ხო გამიგეთ? მე სადაც მინდა ეგ ჩავატარებ პრესკონფერენციას, ბრიფინგს და რაც საჭიროა წესი და კანონის ფარგლებში ყველაფერს გავაკეთებ. აქციის მიმდინარეობისას ადგილი ჰქონდა მცირე ინციდენტსაც. მომიტინგეები ამბობენ, რომ შეფესე ავტოტრანსპორტის მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელმა მერაბ ღოღობერიძემ მათი ტრანსპარანტები დახია. პირდაპირ ბრიფინგს ჟურნალისტებს ველოდებოდით, ჩამოიარა, პლაკატები ჩამოხია, შეურაცხყოფა მოგვაყენა, მიგვაფურთხა და შევიდა შეთ გარაჟის ტერიტორიაზე, სადაც გიალორია იცავს მაგას. საპირისპირო ამტკიცებს თავად მერაბ ღოღობერიძემ ისევე განცხადებით, მას მძღოლები დაუპირისპირდნენ, შემდეგ კი ხელფასის გაზრდა მოთხოვეს. შეფესე ავტოტრანსპორტის მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელი მძღოლებს ბრძოლის გაგრძელებას სასამართლოს გზით ურჩევს. ეს არის ტყუილი, ერთი ფაქტიც კი მათი სიტყვებიდან გამომდინარე, ერთი ფაქტიც მანახო, წარმომიდგინო, მე მოვხდი საჯაროდ ბოდიში. მათ პირიქით შემიყ, აი აქ შემომივარ და მე თუ შევეხებ პრიმით, არსებობს სასამართლო, არსებობს შესაბამისი სტრუქტურები და გაარკვევდი. 15-მა კაცმა თავს დამესხა და აი აქ სახალხო საჯაროდ გამისტურდა, ეს არის სირცხვილი და მარაზმი. ბათუმის მერი ჯემალანანძე აცხადებს, რომ მერიას მუნიციპალური ტრანსპორტის შენახვა ყოველწლიურად 4 მილიონი ლარი უჯდება და ამ ეტაპზე ცვლილებების განხორციელება არ იგეგმება. რადგანაც გამოხატეს პროტესტი, ჩვენ შეგვიძლია ერთად განვიხილოთ პროფკავშირებთან ერთად, თუ რა რესურსი არსებობს ამ ეტაპზე იმისათვის, რომ მათთვის ხელფასების გაზდა იყოს შესაძლებელი, თუმცა გასული წლის შემოდგომაზე პროცესორად ნოემბერ-დეკემბერში ჩვენ ქონდა შეხვედრები. ამ შეხვედრების შემდეგ გარკვეულწილად ბათუმის ავტოტრანსპორტმა შეძლო ხელფასების გაზრდა, ხოლო შემდგომ ეტაპზე კვლავ წარმოიშვა პრეტენზია. აქციის მონაწილეებმა დღეს ავტოტრანსპორტის ადმინისტრაციას მოთხოვნების დაკმაყოფილებისთვის სამკვირიანი ვადა მისცეს წინააღმდეგ. შემთხვევაში მომიტინგეები ფართომასშტაბიანი აქციების მოწყობას გეგმავენ.